მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, ესეთი არაჩვეულებრივი ხედის ფონზე, ჩემი მოგზაურობა ინდოეთში იმაზე მეტხანს გაგრძელდა, ვიდრე წარმომედგინა, იმიტომ რომ არ მინდა აქაურობის დატოვება. და მეგონა რომ ჩემი მისია, ასე ვთქვათ, ამოწურული იყო ინდოეთში და ჰიმალაის მთებში ცოტა ხანს გავატარებდი, დავისვენებდი, მაგრამ არა. ისევ გრძელდება მუშაობა, მეგობრებმა დამირეკეს რიშიკეშიდან და მითხრეს, რომ ერთ ძალიან საინტერესო ადამიანს შეხვდნენ, წარმოშობით ქართველს, საბადებულს და გარსდის საქართველოში, რომელიც შემდეგ ამერიკაში გადაცხოვრდა, გახდა იოგას მასწავლებელი, ინსტრუქტორი და რიშიკეშიდან მანალიში მოდისო, იქ სადაც მე ვიყავი და უნდა შევხვედროდი ამ ადამიანს, რა საკვირველია, ამას ხელიდან არ გავუშვებდი და ცოტას ვილაპარაკებთ კიდევაც აქ ერთიანდება, რამდენიმე ინტერესი ჩემი, ერთი იოგა, მეორე ჰიმალაი, მესამე საქართველო და ძალიან დიდხანს მინდოდა რომ ქართველ ემიგრანტებთან მელაპარაკა, რომლებიც ამერიკაში ცხოვრობენ. ის ცხოვრების სტილი ძალიან მაინტერესებს და მგონია რომ ის გამოცდილებაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება რომ გავიაზროთ და გავიზიაროთ, ასე ვთქვათ რა. ხო და მოკლედ ძალიან საინტერესო საუბარი გველოდება იოგაზე, საქართველოზე, ამერიკაზე, ჰიმალაებზე და კიდე რასაც მოიტანს ბუნება და ჰაერი. იმაზე ვილაპარაკებთ, იმიტომ რომ აქ ყველაფერი ერთ დიდ ნაკადში არის და ამ ნაკადს უნდა წაყვე იმისათვის, რომ ინდოეთისგან მაქსიმალური სიამოვნება მიიღო. მოკლედ, პადრი გველოდება ეხლა და პადრისთან გავაგრძელებთ საუბარს. ძალიან გამიხარდა შენთან შეხვედრა, მოკლედ და ესეთი სიურპრიზი იყო, ხო, საერთოდ არ ველოდი არც მქონდა დაგეგმილი, არც გადაღება მქონდა დაგეგმილი, მაგრამ რატომაც არა კიდევ ერთი საინტერესო საუბარი შედგეს და გავაზიაროთ და პირველი შეკითხვა, რაც მაქვს ახლა შენთან დაკავშირებით არის ის, რომ ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი შეკითხვა, რაც საქართველოში არის, ქართული ფილმიდან რო ვიცით, აქ რა მოგიყვანა. ну ახლა ინდოეთი პოლიტის მიზიდავდა იოგა რო დავიწყე იმის შემდეგ სანახაობას რა გამოლებს ახლა ინდოეთში ძალის ადგილებს რა გამოლეს პოლიტის მიზიდავდა ნახვა მაგრამ აი განსაკუთრებით აქ ამ სოფელში მოხვედრა მინდოდა დიდი ხანი ჩემი მასწავლებელი ჩემი გურუ ვისაც მიყვები დიდი ხანი ვასიშტა ვასიშტას ნახვა მინდოდა ძალიან მონასტერში მოხვედრა და ამ სოფელში მოხვედრა. და ეს იყო მთავარი მიზეზი, რომ აქ მოხვდი. სოფელსაც ვაშიშტა ქვია. დიახ, სიმართლე გითხრათ, ვაშიშტა ბევრი იოგისტვის არის სახელმძღვანელო. სახელმძღვანელო თავისუფლებისკენ, ესე ვიტყოდი. ვაშისტაც მეც დიდი ხანია, ასე ვთქვათ. არც ისე დიდი ხანი, მაგრამ ნუ ამ კულტურით ვარ დაინტერესებული და ჩემთვისაც ახალია, ვიცი, მისი სახელი გურუ პუჯას ტექსტიდან. გურუ პუჯა არის ესეთი, ასე ვთქვათ, ცნობილი რიტუალი, რომელსაც იოგები პრაქტიკისტი აღავლენენ ხოლმე, დილა მაგითი იწყება და იქ ჩამონათვალია ყველა დიდი გურუ
ვისგანაც ცოდნა მოდის და ვაშისტოს სახელით ფიგურირებს. ხშირად იხსენება აი სკოლებში, აი სადაც ტრეინინგები ტარდება, განსაკუთრებით ახალი სტუდენტებისთვის 100 საათი ან 300 საათი ასე შემდეგ, იხსენება, მაგრამ არ ისწავლება. როგორც თქვი, საკმაოდ კომპლექსურია. თვითონ ახლა მოკლედ რო ვთქვა, ვაშისტა ესე იგი ხსნის, ლაპარაკობს ხსნის იმას, როგორ არის ესე იგი სამყარო გონების რეფლექცია. აი ეს როგორ არის ესე იგი ილუზია ფაქტიურად რა. და ჩამონათვალებია რა თქმა უნდა, საუბრობს ესეთ რაღაცაზე, როგორიცაა ვაირაგია, მაგალითად, ეს არის non attachment. ქართულად არც ვიცი. განჯაჭვულობა, კი, არამიბულობა, ასე ვთქვათ რა. რაც გინდა ის გქონდეს, იქონია რაც გინდა, უბრალოდ არაფერზე არ იყო დამოკიდებული, შეგეძლოს ყველაფრის გაშვება. ეს ესე იგი ამის სწავლება მიდის არის ესეთი როგორიცაა მომუქშუტვა, ანუ ესე იგი ყოველდღიური სწრაფვა სურვილი იმისკენ რომ გაიზარდო. ყოველდღიური ნაბიჯი გაცნობიერებისკენ, გათავისუფლებისკენ. ხო და იმას ვამბობდი რომ საქართველოს მაგონებს თქო აქაურობა, რომ თუმცა ესეთი ცოტა ბანიანი სახლები აქაც არის, ხეები გაშავებული ქვები. ხალხი ხოთაშორის უფრო დაწყნარებული, ახლა საქართველოს თიანი ხალხი უფრო რაღაც ენერგიული და რაღაცა ხო რა. რაღაც ცოტა აგრესიულებიც და აქ რაღაცა დაწყნარებული ხალხია და რატომღაც ჩვენთან რაღაცა უფრო ტემპერამენტი მაღალია და მაგას ვფიქრობდი ხოთაშორის ეგ ალბათ იმითიც არის განპირობებული რომ ჩვენ მაინც მეომარი ხალხი ვართ, ქშატრიები ვართ და მეომარს ახლა ეგ აგრესიას ვერ დავარქმევ, მაგრამ აი ეს ცოცხლოვანი ენერგია უნდა გქონდეს. რატო დაინტერესდი იოგათი, როგორ დაინტერესდი, რანაირად დაინტერესდი? ამერიკაში როდის წახვედი, ესეც მაინტერესებს. მოდი საიდან დავიწყოთ, ოღონდ ეგ არ ვიცი, როგორ ჩვენ გაგიხარდება. ფაქტიურად ახლა ამერიკაში რო გადმოვედი, იქიდან დაიწყო ყველაფერი 29 წლამდე, საქართველოში მოღვაწეობდი, ბათუმში გავიზარდე, დავიბადე გავიზარდე, უკრაინაშიც, ბათუმში კი უკრაინაშიც გარკვეულწილად მოღვაწეობდი და 29 წლის ვიყავი აქეთ ამერიკაში რო გადმოსახლდი. სკოლა ბათუმში დაამთავრე. სკოლა ბათუმში კი ვმუშაობდი კიდეც გარკვეული პერიოდი. და საერთოდ ძალიან სუსტი წარმოდგენა მქონდა იოგაზე. არც კი წარმომედგინა რაღაც ცხოვრება ისეთი ყოფით, აი იოგას შეეფერება, აი რაღაცა არც კი წარმომედგინა. მაგრამ ესე იგი როგორც იტყვი ანას, უთაშორის ძალიან ბევრი მასწავლებელი ცნობილი მასწავლებელი იტყვის. ჩვენ გონია რომ ვირჩევთ იოგას და სიმბოლოში, როცა დრო მოდის იოგას მიყავართ. ხო, საკმაოდ ხშირად და საკმაოდ ვეთანხმები რა. მე ამერიკაში რო გადავედი, მალე მოვხდი ნიუ-იორკში, გადავედი და მალე დავისაჯე, დამიჭირეს. იქ ციხეში პირველად ესე იგი ჩაუღმავდი თავს დასაკეთებ ვინახარ საერთოდ აი პირველად ჩაუღმავდი და როგორც კი დავუსვი ჩემ თავს ასეთი კითხვები აი ძალიან მალე იოგა ფაქტიურად აი დამეცა თავზე რო იტყვია იქ ციხეში ხო რანაირად ვარჯიშობდი ხშირად და შავი შემოვიდა სულიერად ცოტა ამონტყოფი ტიპი იყო და შემოვიდა და no მითხრა შენ არ გინდაო რა შენ იოგა გინდაო ერთი ორჯერ გააკეთა ასეთი რაღაც რა ხო და გაუშვი ახლა რა იოგა კაცო ხო თავი გამანები ხო ახლა იქ ცოტა ხა ციხეს ცოტა ისეთი თავი შენი სიძლიერე უნდა აჩვენო და რაღაც ახლა იოგა ადამიანთა შემეფერებოდა ხო მე აი ერთი ორი დღე იქნებოდა გასული ეს ტიპი რო გაუშვი მეორე დღე წიგნებს არიგებდნენ ციხეში წიგნებს არიგებდა ირჩევდი კი არ არიგებდი რა წიგნები შემოვაგდო შენ ირჩევ რომელიც წიგნიც გინდა და იქ ეს რაკი დაცვის პერსონალმა აიღო ეს წიგნი დამიგდო ეს წიგნი აიღო პერსონალმა და დამიგდო არც მკითხა რა არ მომცა არჩევის საშუალება და წიგნი იყო იოგანანდაზე არც იყო მთლიანი წიგნი დამიგდო ეს და არ დაფიქრებული ვარ ავიღე მეც ავიღე და აი რომ დავიწყე კითხვა რა წიგნი იოგის ავტობიოგრაფია იოგანანდა კი და ბოლომდე არც იყო მეთქი რა წიგნი ისეთი იყო მაგრამ აი საკმარისი წავიკითხე რომ ვიგძენი ესე იგი ძალიან დიდი სიტყვა ვიგძენი რომ ალბათ წინა ცხოვრებაში რაღაცა კავშირი მქონდა როგორი გწევი
იგზნო აი რო შენია რაღაცა, იგზნო რომ მოგეწონა და გინდა შენს ეს და სადახარ და ჩემი სახლი და სრული გამიშთა რომ მასწავლებელი გავიცნო, სრული გამიშთა რომ ხალხი გავიცნო, ვინც ამითა დაკავებული და სულ მქონდა მეგობარი მაკითხავდა და იმას რომ უთხარია სიუბაზე ვერც დაიგულა, რომ გაგუჭო. ბაზარზე და ხო და ისა რა ქვია, ხო რომ გამოვედი, აი მასწავლებელიც, აი სამყარო ისეთი მომენტისთვის რაც მჭირდებოდა, ისეთი მასწავლებელი დამიხდა. ეხლა იოგა რო დაიწყო და ხელად შეიცვალა, ესეთი რაღაც არ ხდება. სულიერი გზა საკმაოდ ესეთი რაღაც ძნელია და it goes ups and downs. და რა თქმა უნდა ძალიან ბევრი შეცდომებით დაუშვით. ძლიერი შეცდომები მაქვს და შეგვიძლია უკან გახება მიშინია. სიმართლე მაგრამ ვცდილობდი რომ ამდგარიყავი დამფერთხა და გამიგრძელებინა გზა რა. და ეს რა თქმა უნდა ამას იოგა მიწყობდა ხელს და განსაკუთრებით იოგა ვაშიშტა. მთელი წიგნი იოგა ვაშიშტა არის ვაშიშტას და რამას საუბარი. ვაუ. აი ეს რამას ეს რა ქვია, იქაც ძალიან პატარა და აქაც რო შედიხარ ძალიან უბრალოა რა. აი ან უბრალოა გაგიკვირდება კიდეც ადამიანს, მაგრამ თუ წაიკითხავ მიხდები რა, რომ მისი სწავლება ეგ არის. სიმარტივე, ყოფილება იმით, რიც გააქვს. აქ რო რაღაც ძვირი სახურავი გადააფარო და რაღაც პანჭარა, იმას ფიზიკურად ვერც მოხერხდება ეგ. ეხლა მთები განსაკუთრებით გამორჩეული არის მაგითი პატარ-პატარა სალოცავები. საქართველოშიც მთებში ძირითადად სულ პატარა სალოცავებია. მე რო ვიყავი სამხრეთში, იქ არის აი უზარმაზარი ტაძრები, შივას ტაძრები, აი ისეთი სასწაული, რომ გასაგებია ხო? ღია უყურებდი მართლა ისეთი. ყოველ შემთხვევაში აი ასეთი სიმარტივე, ღია, შეიძლება შედიხარ ღია, და ესე რა ქვია, და ბევრი ხალხი არის ის რა ხალხი ჩაულის, გარედან შეხედავს ჩაივლის, არა და რა ძალა აქვს რა. ეს ვაშიშტა არის ესეთი და აი იოგანანდადან ვაშიშტაზე როგორ გადახვედი? ვაშიშტა ძალიან გვიან მოვიდა ჩემთან. ანუ თავიდან ესე იგი ჩაუბრალად ისეთი ვარჯიშები, სუთქვითი ვარჯიშები, ფიზიკური ვარჯიშები, რაღაც მედიტაციები და რაღაც ასე დავიწყე. ცხოვრება ძალიან შემეცვალა, აი ძალიან შეიცვალა დადებითისკენ. და ესეთი რაღაცა იყო, რომ აი დილას ვიღვიძებდი სული ასვლის მნიშვნელობით ოკეანეში ზამთარში დილს 6 საათზე. აი ესე აი ძალიან მოვიხოდე რა. აი ცხოვრება შემეცვალა, აი ძალიან ყოფილიყავი, მაგრამ ეგო იზრდებოდა ორმაგად. აი ეგო იზრდებოდა ორმაგად, მე ვარ და ჩემი ასეთი რაღაცა ბევრი სულიერ გზაზე ბევრი გადის ამ ეტაპს რა. მე გამიგრძელდა ალბათ რაღაცნაირად და ყოფილი კი ვიყავი, მაგრამ რაღაცა ბედნიერი ვერ ვიყავი. კი ეს ბედნიერების აი მაშინ შევიგრძნო პირველად. ბედნიერების აი რაღაც მომენტები, მაგრამ აი ისე ბედი რაღაცა სულ ყოფილო ვიყავი. საინტერესო რამეს ამბობ, ეხლა ზუსტად ეხლა ეგ ჩემთვისაც ნაცნობი გზა არის, რასაც ამბობ, რომ როცა პრაქტიკებს იწყებ, შენი ენერგია რო იზრდება, ეგოც ზუსტად პროპორციულად იზრდება, რამდენადაც შენი სინათლე იზრდება, რამდენადაც შენი სიბნელეც იზრდება და ძალიან ბევრი ხაფანგი არის მან სულიერი და ალბათ ეგოს წამტრევა მე მგონი სულიერ გზაზე ყველას გასავლელია. გარკვეულწილად რა თქმა უნდა, რაღაც არის ბედის ამბავი აქ. რაღაცა ბედი რო გიწერი უხეშად კარმულად რაღაც ბედი რო გიწერი, მაგრამ გაიარო ადამიანმა რა რომ მიაღწიო. ბევრი რაღაცა აქვს, ესე იგი ჩაქსოვილი. ყოველ შემთხვევაში ის მოიტანა ცხოვრებამ ჩემთან, რაც მოიტანა. აი როგორც ხედავ, ეს იყო ვარკომის საუადგილი და ამის ეს მონასტერი ხო უკვე მის შემდეგ აშენდა რა თქმა უნდა. როგორი იყო შენთვის ვაშისტასთან შეხვედრა? ძნელია სიტყვით ახსნა ალბათ, ცოტა რაღაც მოლოდინი მქონდა უფრო სხვა, რაღაც პასუხისგებლობა, რაღაც აი რომ მოვედი ბოლო რაღაც ესეთი შეგრძნება, რომ აი მოვედი და გიხარია რომ ახარ ერთი ალბათ გამიჭირდება მაგის ახსნას სტრატეგია. მაგრამ კავშირს გრძნობდა როგორც მასწავლებელს, რა თქმა უნდა, კი. რა თქმა უნდა, ანუ ესე იგი რაც უნდა იყოს ყველაზე დიდი წვლილი იოგავაშიშტა აქვს ჩემთან. თან რა არის იცი რომ რამდენად მნიშვნელოვანი არის ცოცხალი მასწავლებლის ყოლა სულიერ გზაზე. მე ვიტყოდი რომ აუცილებელია. განსაკუთრებით ადამიანი თუ ახლა ქალაქში ცხოვრობს რაღაცა, აი აუცილებელია მასწავლებელი.
ადამიანის გონება ისე სტრუქტურულად ისეთია, რომ ძალიან იოლად გადადის, აი ეს მომეწონა, ეხლა ის მინდა, ესეთ რო არ იყოს, ან გავიწყდება, გეზარება, ცხოვრება გიშლის ხელს და ვიღაც თუ არ არის ისი პასუხისმგებლობა გაქვს, ძალიან ძნელია. აი რითი განსხვავდებიან ახლა მაგალითად შენი გამოცდილებით, აი აქაური სწავლება და დასავლური სწავლება? ის რაც ნიუ-იორკში ხდება. დასავლური სწავლება შეთაშორის დასავლეთმა ბოლოს საკმაოდ შეცვალა ინდოეთის სწავლებაც. ინდოეთი თავიდან ახლა ინდოეთში რაჯა იოგა, ეს ფიზიკური და გონებრივი ვარჯიში კი იყო აუცილებელი კომპონენტი, მაგრამ ხაზი მაინც ესმოდა მაინც უფრო ფაქტი იოგას. ადამიანს აღმოსავლეთში იოგა ითვლებოდა ფაქტი. რაც არის ერთგულება, სიყვარული, სულიერება, ეს იყო იოგა. რა თქმა უნდა, კომპონენტი იყო ის ვარჯიშიც და მედიტაციაც, მაგრამ დასავლეთმა შეცვალა. დასავლეთს უფრო ფიზიკური კარგად ყოფნა, გონებრივი შანტი უნდა. შენს ცნობიერებას აქვს, მნიშვნელობა რა გინდა, რას ირჩევ. შეიძლება ერთ ადგილას წახვიდე და შეიძლება არა. რო წახვალ და იოგა რო შეგცვლის გარკვეულ დონეზე, სხვა მასწავლებელი, სხვა გურუ დაგიძახებს. აიგე, ესეთი რაღაცა იქ მიყვები. ძალიან ბევრი კომპონენტია. ადამიანს გააჩნია თვითონ დაჟე იმასაც აქვს მნიშვნელობა შენ ვერძი ხარ თუ ლომი თუ ოპაზე მაგას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ცეცების ვერძისთვის მაგალითად იოგის დაწყება და წინ წასვლა პრობლემა არ წარმოადგენს. დაიწყებს და მერე კითხულობს თუ იყო ჩემთვის საჭირო და იქ თევზი დაფიქრდება. კაი ხანს იფიქრებს. ხო, ისე ასტროლოგია იოგასთან ყოველთვის იყო დაკავშირებული აქ განსაკუთრებით. ახლა აღმოსავლეთში. დასავლეთში ცოტა შეიცვალა ახლა სახე ასტროლოგია, მაგრამ აქ მაინც სულიერი დატვირთვა ჰქონდა და ხშირად მართალი ხარ მასწავლებლები არჩევდნენ მოსწავლეების ასტროლოგიურ რუკას და მაგის მიხედვით აძლევდნენ პრაქტიკებს. კი, გეთახმები. ბევრი სკოლა გზალავს ასტროლოგიას არც იგივე შივანანდა მაგალითად არ გზალავს, მაგრამ არ არის მიღებული ასტროლოგიაზე ლაპარაკი. სადგურიც ეგრე არის. ძალიან simplicity, ანუ უბრალოებაზე აქცევენ ყურადღებას, ანუ რო გონებამ ძალიან დიდი რაღაცები არ გათამაშდეს რაღაცა, ხო არ აქცი სკოლას გააჩნია, ბედს გააჩნია რა შენ როგორ უყურებ ისე? ძალიან უყვარს ასტროლოგიაზე ვიждები. ჩემთვის შივა სატურნია. ვაზე ხარ იგივეა რა, იგივე ძალა, კაცი მასწავლებელი. სატურნის გავლენის ქვეშ რო ხდებით, აი ძალიან სერიოზულ გამოსვლას გავდივართ. ეგ არის შივა. თუ გინდა რაღაცა მიიღო ცხოვრებისგან და მზად ხარ რომ რაღაცაზე უარი თქვა და მზად ხარ რომ რაღაცა ასკეტია იყო, შივასთან მიდიხარ და იგივეა სატურნი. ასეთ ცხოვრებაში ცნობიერი ცხოვრება უკვე სასურველი კი არა, აუცილებელია. რასაც დღეს ვხედავ ჩვენ, რისკენაც სოფიო მიექანება, რისკენაც ცხოვრებას ადამიანს ამზადებენ. იოგა, რა თქმა უნდა, პრინციპში იოგა ერთი სიტყვით რო ავხსნათ, ცნობიერი ცხოვრება. ან რა თქმა უნდა, ცხოვრება ძალიან შეიცვალა, იცვლება და ძალიან მაგრად შეიცვლება. არ მგონია რომ ხალხი მზად იყოს. ძალიან ბევრი ხალხი მზად არ არის ასეთ ცვლილებაზე. ახლა ისეთ რაღაცას რომ მოუხმო როგორც იოგა, მაგაზე კარგს ასიზამ ფიზიკურად, გონებრივად, სულიერად რომ გაძლიერდე. აუცილებელია. ადრე სასურველი იყო და ახლა აუცილებელია. აი სულიერებაში რას გულისხმობ? ღმერთთან კავშირი, თავის ცოდნა. აი შენი თავის სიამოვნების ცოდნა. ისე იგი იმდენად გამიჯნული ვარ ჩემ გონებასთან, რომ გონია რომ აი ჩვენი სხეული და ჩვენი გონება ეს არის. აი თუ მე რაღაცა შემეშინდა, მე შემეშინდა. თუ რაღაცის ძალიან დიდი სურვილი მაქვს, ესე სურვილი არა და ეს ყველაფერი დაგროვილი მასალაა. შენ არა, შენ ხარ სული. ხო, ხა ეკლესიაში მითხრა სალთესატო, სულთესატო. ეს ხარ შენ. ეს არის სულიერება. რო ეს შენ სულს სინამდვილეში რაც ხარ, იმას რო დაუახლოვდე. იოგის ფაქტურად ეგ არის. ხა იოგა რო გადათარგმნო, არის გონების, სხეულის და სულის კავშირი. ანუ რას აკეთებ შენ ამ პრაქტიკებით იოგით ფაქტურად აღწევ იმას რომ ამ სულს უახლოვდები. რაც უფრო უახლოვდები, მით უფრო თავისუფლდება ეს სული ზედმეტობის. კარგი პასუხია, ხო. სულიერება, რო შევაჯამოთ, ესე იგი არის, როცა შენ
შენი სულით ცხოვრობ, ასე თქვა. მანამდე ჩვენ არ ცხოვრობთ სულით, ხორცით ცხოვრობთ, ხო? ერთ-ერთი თავია იოგა ვაშიშტის. როდესაც გონება მეფობს, ადამიანი ბედნიერი ვერ იქნება. და როდესაც გონება ვეზირია, ეგ ძალიან მაგარი მაგალითია, შენ ხარ მეფე, სული, გონება ვეზირია შენი, მაშინ ხარ ბედნიერი. გონების მოთვინიერება არის აღმოსავლეთ ფილოსოფიის ერთ-ერთი მთავარი მიზანი. აი როგორ უნდა გახდეს, მაგალითად, ჩვეულებრივი ადამიანი, ვინც ასე ვთქვათ, ქალაქში ცხოვრობს, ჩართულია ქალაქის ტემპში, რიტმში, არის უკმაყოფილო, ამ თავის უკმაყოფილებებს რაღაცებს აბრალებს, მატერიალურ პრობლემებს აბრალებს, აი, შეიძლება შეყვარებულ, შეიძლება დედას, მამას, პოლიტიკოსებს. გონება იძლევის მიზეზს, რა თქმა უნდა. ისევ და ისევ მოკლედ რო ვთქვა, და გონების მოთვინიერება არის ერთ-ერთი მთავარი მიზანი. ეს როგორ ხდება? არის სხვადასხვა პრინციპები, ადამიანს გააჩნია, ყველაფერი ინდივიდუალურია, მაგრამ ყველასთვის კარგი აუცილებელია დისციპლინის ჩამოყალიბება. იოგას უყვარს სტრუქტურა. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდი სხვადასხვაობაა, სხვადასხვა მიდგომებია, ერთი იოგა მოსაწევს ეწევა, მეორე იოგი ვეგანია, ანუ ჩვეულებრივი კონტექსტი, მაგრამ მაინც იოგას სტრუქტურა უყვარს. თუ ადამიანს უნდა ბედნიერი გახდეს, რაღაც მონაკვეთზე, გარკვეულ მონაკვეთზე, პირველი ნაბიჯი არის განზრახვა, გააკეთოს რაღაც პრაქტიკა, თუ იოგა აიღო როგორც პრაქტიკა, იქ 2-3 თვე მინიმუმ უნდა იაროს, იქ რაღაც გარკვეული რაოდენობა, მოწონს, არ მოწონს, აქვს დრო, არ აქვს, დადის. თვინიერდება გონება. გონება იგონებს მიზეზს, არ გინდა, არ მინდა, არ შემიძლია რაღაცა, ან რაღაც გამოჩნდება აუცილებლად, ხვალ თუ არა ზე გამოჩნდება მიზეზი, რომ არ დახვიდე. შენ აკეთებ, იმიტომ რომ გიწერია იქ, თავს ჩაიწერე. ეს არის დისციპლინა. Sutric way, აი სუტრული ცხოვრება, ეს იოგი არ არის მაგის სავალდებულო, ეს მოდლები ეკლესიაში, სუტრიკის გარდიან, რასაც ეუბნებიან, აკეთებენ და გონება თვინიერდება. ეს პროცესი აუცილებელია ეს პროცესის გავლა. ეს მე 2-3 თვე ვთქვით, თორე ახლა მე ხალხი წლობით გადის მაგ პროცესს. მე მონასტერში ვცხოვრობდი, წელიწად ნახევარი ვიყავი, წელიწადი წავედი. წელიწადი რო წავედი, მივხვდი, რომ ეს წელიწადი რა არის, ეს 5-10 წელი უნდა იყო, რომ გონება მოათვინიეროს. არ ვიყავი მზად. აგვისტოზე წამოვედი. თორე აუცილებლად სად იყავი? მონასტერში არის ნიუ-იორკში არის მონასტერი, იოგების მონასტერი და იქ ვიყავი. 1 წელი წავედი, რომ გონება მოათვინიერო, ასე თქვა და 1 წელიწადში მივხვდი, რომ რა 1 წელი კაცურად მეიცხოვა. და კიდე გავაგრძელე, მაგრამ ვერ გავქაჩე. უხეშად რომ თქვა, ვერ გავქაჩე რაღაცა ცოტა ნიუანსები იყო და წამოვედი. რაღაც მომინდა იქ რაღაც სხვა სწავლა და იოგა სტუდიო გავხსნა, რომ მაინც ეგომისას აკეთებს. ხო და მაგრამ ეს პროცესი ხო ხედავდი როგორ მუშაობს. ხო რაც უფრო დიდი ხანი ადამიანი ამ სუტრიკ გზაზე ვსწავლობ, მოთვინირებულია, თუმცა ბედნიერია. რაც უფრო გონება მოთვინირებული, ბედნიერი ხარ. ადამიანს თუ უნდა უკეთესი ცხოვრება, გადის პროცესს, რაც უფრო დიდი ხანს აირჩევს, მით უფრო იოლი იქნება. შედეგი უფრო კარგი იქნება. იოგას თუ აიღებ, სხვადასხვა ეს მარტო იოგა ხო არ არის სავალდებულო, შეიძლება ბუდიზმი აიღო, შეიძლება სხვადასხვა პრაქტიკები აიღო, ტაიჩი რაღაცა, ну, იოგა პოპულარული გახდა. და თან ფიზიკურს აძლევს უმეტესად. და ამიტომ ირჩევ კარგ მასალებს, აირჩევ, გინდა არ გინდა ეგ სხვა მასალები გამოჩნდა, რაღაც პერიოდი დადიხარ მასთან. დაიარე, რომ იმას კი არ აკეთებ, რაც გინდა და მოგწონს, რასაც გეუბნებიან. აი ეს პროცესია, გონება თვინიერდება, ეს მორჩილება ისწავლა. მორჩილება, ხო რა, თუ თვინიერდება და უკვე მოთვინიერება გონებს, ამოგიტივტივდა გონება რამოდენიმე წელიწადში, აი რაღაცა გეტკინა, რაღაც გეწყინა, შენ უკვე რაღაცნაირად აკონტროლებ. გაჩნდა, ახლა ვიფიქრებ ამაზე. და ხო, საინტერესო რამეს ამბობ, ძალიან მნიშვნელოვანი გზა არის და ხშირად მანდ ვიჭედებით ხოლმე სულიერი მაძიებლები, ასე ვთქვათ რა. რაღაცა დისციპლინა შეიძლება ავირჩიოთ და მე ის უფრო მომწონს და მოდი ესა და ჩვეულებრივ ადამიანს მგონია რომ ეგ მიზეზი ჩემი მოგონილია, ეგ არის ხოლმე ყველაზე დიდი პრობლემა რა. ანუ დღეს მოდი არ გავაკეთებ და მე მგონია რომ ეს მე მინდა რომ ეს გავაკეთო და it's a human nature. ო ჩვეულებრივია რომ აი ეს დღეს ყვითელი მომეწონა, ხვალ წითელი მინდა, აი რაღაც უფრო გამოჩნდა ცხოვრება, თუ არ გამოჩნდა ცხოვრება გაჩვენებს. რომ აი გონება მოიფიქრო, გონებას ხოს მრავალფეროვნება უნდა. დახუჭი აბა თვალები და არ იფიქრო. იმდენად რაღაცას მოიტყას გონება. გონებას მოთვინიერებას რომ დაიწყოს გონება გაბიждდება. გონებას უნდა თავისუფლება. დღეს ეს უნდა, ხვალ ის უნდა.
უკვე რაც უფრო ძლიერია მაყურებელი, მით უფრო გონება საკონტროლებ. ჩვეულებრივი პროცესია, აი მედიტაციას თვალს რო დახუჭავ, გონება დასახას დარბის შენ მოყავს. დარბის მოყავს და ძლიერდება მაყურებელი. აუცილებელი პროცესია. ველური ცხენივით არის გონება. პრინციპში მე მაგით ისწავლობ, რაც არის ერთ-ერთი კიდე მთავარი მეუფება საკუთარ თავზე. ეგ სიტყვები მომწონს და ქართული სიტყვაც თავისუფალი ხშირ შემთხვევაში ცოტა სხვანაირად გვესმის ხოლმე, როცა შენი თავისუფალი ხარ, მაგრამ მე მეორე განმარტება უფრო მომწონს, როდესაც შენ თლობ საკუთარ თავს. თავისუფლება ეგ არის, როდესაც შენ თავს თლობ. რა თქმა უნდა, თავისუფლება რო თავისუფალი რო ხარ, სურვილისგან, შიშისგან ეგ არის თავისუფლება, მაგრამ თავისუფლება ადამიანს ზოგს სდება რომ აი მე რასაც მინდა იმას შევჭამ, სადაც მინდა წავალ, არა ეს აბსოლუტური დამოკიდებულებაა. ჭამე, რაც გინდა, თუ დამოკიდებული არ ხარ, თუ ხვალ არა გაქვს და ჩვეულებრივად უყურებ, თუ ჭამე, კი, მაგრამ დამოკიდებული თუ ხარ ეს რა თავისუფლებაა. თავისუფლება მინდა შევჭამ, მინდა არა. დღეს აქ ცხოვრობ, ხალ შემინდა ტომარა შემოვიგდო და წავიდე და მთებში ვიცხოვრო და არ მინდა ის iPhone-ი, არ მინდა არც ის აი ეს თავისუფლება. გონების კონტროლი. ინდოეთში რო ჩამოვედი, აი იოგას რო შევეხე, მივხვდი რომ ამ მეცნიერებას დავარქმევ, იმიტომ რომ იოგა არის მეცნიერება ფაქტობრივად, იმიტომ რომ ემპირიულ ცნებზე და მოქმედებებზე დაყრდნობით არის შექმნილი და თუნდაც აი პატანჯალის სუტრებს რო გადახედო, ძალიან მეცნიერული და ლოგიკური ტექსტია არის. ყველანაირი რაღაც მეტაფიზიკების გარეშე. თუმცა მეტაფიზიკა ძალიან ბევრი, მაგრამ მეტაფიზიკა და ფიზიკა ერთმანეთს იკკვეთე. და მივხვდი რომ იოგას აი გაცილებით ღრმა შრეები აქვს, რაც დასავლეთში არ ვიცით პრინციპში შეიძლება ეხა შემოდის ნელ-ნელა რა, მაგრამ იმდენი პატარა დეტალია თან აქ, იმდენი მიმართულება, იმდენი მიმდინარეობაა, რომ მივხვდი რომ არაფერი არ გამეგება თქო რა ერთი მაგას ვიხდი. და შენ როგორ უყურებ ხა ამ უზარმაზარ სამყაროში, რასაც იოგა შეგვიძლია დავარქვათ რა, რომელიც ამდენი საუკუნეების მანძილზე ვითარდება და უამრავი სკოლა ჩამოყალიბდა ფაქტობრივად. ყველა გურუმ თავისი მიმართულება ჩამოაყალიბა. მე ამ გურუების მასწავლებლებმა კიდე ეს უფრო განავრცეს. აი რა არის მაინც აი ის მიმართულებები და ის გზა, რომ ამ გზაზე არ დაიკარგოს ადამიანი. სხვათაშორის ჩვენ ვახსენეთ, გურუ აუცილებელია, ძნელია გურუს გარეშე ძნელია. თვითონ იოგას რაც შეეხება, კარგი გურუს ნახვა, ანუ ძალიან კარგი პლუსია და ძალიან კარგი ნაბიჯია. შემდეგ იოგა უხეშად რომ დავყოთ, შეიძლება 4 ნაწილად დაიყოს. ზოგი 5-ად ყოფს, 6-ად, მაგრამ აზრი ერთი აქვს. იქ იოგაში უნდა იყოს, რო ახსენეთ, ფაქტი იოგა. ფაქტი იოგა უნდა იყოს რა, აი სულიერება, სიყვარული, თავდადებულობა ეს უნდა იყოს ადამიანს, მაგალითად თუ არ აინტერესებს ეს სულიერება და რელიგია, ნუ არ უნდა ზოგს არ აინტერესებს, არ არის აუცილებელი. შეგიძლია დილას მაინც სანამ ტელეფონს აიღებ ხელში, თავს რო კარგი დღე უსულო. შემდეგ მოდის იოგა. ანუ რა ინფორმაცია ვზღებულობთ. ხო, ახლა შენ ყოველ დილას რო იოგა აკეთო და მე საღამოობით, ყოველ საღამოს საათობით რო კოშმარებს უყურო და იქ უკრაინაში ომს რო უყურო და რაღაცებს ახლა ნორმალურ ჭკას ვერ იქნები. ხო, ის სიბრაზე და რაღაცა აი კაგიტანს და ბალანს ვერ დაიჭერ, ხო, გონება სუსტი. ამიტომ რა ინფორმაცია შემოდის აუცილებელია რას კითხულობ, რას უსმენ, ვის უსმენ, ვისთან გაქვს ურთიერთობა, ეს მოგაითვალისწინო. რაღაც ყოველდღიურობაში რომ რაღაც შემოდიოდეს ინფორმაცია თუ დადებითი არა, ყოველ შემთხვევისთვის რაღაც პოზიტიური. ყოველ შემთხვევისთვის მიაქციო ყოველდღიურობა რა ინფორმაცია შემოდის. კარმა იოგა, ესეც აუცილებელია, ეს მესამე ნაწილი არის კარმა იოგა, რაც არის როგორ თქვა და ეს სწორი უანგარო ქმედება და ცხოვრება. რაც ჩვენ სოციუმში ცოტა არ იყოს იული არ არის საკმაოდ ჩელენჯია. უანგარო ცხოვრებას აკეთებ და შედეგს არ ელოდები. აძლევ და იმიტომ კი არა რაღაც მიიღო და რაღაცა რა. სახურებაში. ხო, სახურებაში ფაქტიურად ეს რა თქმა უნდა იქ მონასტერში და ეკლესიაში ამის გაკეთება იულია, მაგრამ ცხოვრებაში საკმაოდ ჩელენჯია ეს სრულით არ მოდის.
იმიტომ რომ ეგოს მაინც მოსწონს შეიძლება რაღაც საძლევ რაღაც საკეთებ. ამის გარეშე ცხოვრება. ანუ ეს პრაქტიკაა და ეს პრაქტიკას მოაქვს. ყველასთვის საყვარელი რაჯა იოგა, რაშიც შედის ფიზიკური ვარჯიში, გონებრივი ვარჯიში, სხეულის და გონების განვითარება ფაქტიურად. რა ეს არის რაჯა იოგა. ეს კომპონენტები თუ არ არის, აი მაგალითად მარტო რაჯა იოგას რომ მიყვე, მარტო როივარჯიშო ფიზიკურად, აი ეგო გაგასწრებს. ან რაღაც უკმაყოფილებას სულ ალღოს აუღებს. ან ის როგორც ვახსენე თუ და პროგრამა თავი იმ წიგნებით ან იმ ინფორმაციით რაც ძნელი იქნება. ამიტომ ეს კომპლექტი უნდა იყოს რა. აი აშრამი ვახსენე ხა მაგ კუთხით მე მგონია რომ ძალიან მე ყოველ შემთხვევაში მაგრა დამეხმარა რა. თუნდაც ამ კარმა იოგას გათვალისწინებით, ამ ბაქტის გათვალისწინებით, რომ იქ ახლა პრინციპში სხვა გზაც არ აქვს და აი მორჩილებას და მსახურებას სწავლობ იქ და პრინციპს აი მორჩილების მომენტი მე ძალიან მომწონს რომ ჩვენ ქრისტიანულ მონასტრებშიც არის ძალიან გავრცელებული სხვათა შორის და იქაც სულ რაღაცა პრაქტიკაში ხარ ან მიწასთან მუშაობ ან ხატწერას მიყვები ან რაღაც საკეთებ რა პრინციპში აი ერთადერთი რომ გადახედო თანამედროვე კულტურა რაც არის რა საგალობლები იქნება თუ ფერწერა იქნება თუნდაც დამწერლობა იქნება, ხო, მონასტრებმა შემოინახა ჩვენთან საქართველოში და შემოინახა სწორედ მაგ კარმა იოგას ხარჯზე რა. მაგრამ აი ჩვენთან ქრისტიანობაში აი რაჯა იოგას ნაკლებობა არის, ესე ვთქვათ რა. კი არის ხო, არის ბაქტი, არის კარმა, მაგრამ აი ეს რაჯა იოგა ცოტა გვაკლია. და მე მან ვხედავ რომ აი მან შეიძლება ძალიან კარგად შეავსონ ერთმანეთი რა იმიტომ რომ ბაქტი ძალიან დიდი არის აი ეს ლოცვა მსახურება რაღაცა ღვთაებრივის მიმართ რომ შენი სიყვარულის კულტივირება უნდა გააკეთო რასაც პრინციპში მთავარი სწავლება არის იესოსი მაგრამ თუ ფიზიკური სხეული არ არის იმისთვის მზად რომ ეს ნაკადები ასე ვთქვათ დაიტიოს მე მგონია რომ გაგვიჭირდება იმ მადლის მიღება, რასაც თუნდაც აი ქრისტიანობაში ველოდებით რომ რაღაცა მადლი უნდა მივიღოთ, ხო? თუ არ შევამზადეთ ფიზიკური სხეული მაგისთვის, რაშიც აი მგონია რომ რაჯა იოგა არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგარი იქნებოდა რა. და აი უცებ ჩემი ცოტა მიომიტური სურვილიც არის სიმართლე რომ გითხრა რომ აი მაგისი სინთეზი უნდა ხო რაღაცნაირად რა, როგორ შეიძლება ეს შეერთდეს აი აქედან რაც არის სიწმინდე და კარგი და იქიდან რაც არის სიწმინდე და კარგი და რაღაცა ახალი უფრო სრულფასოვანი ცოდნა დაიბადოს შეიძლება რა მაგას ძალიან მაგარი იქნებოდა მაგრამ ვერ ვხედავ როგორ შეიძლება ყველა დიდი რელიგია ფაქტიურად იცახის რომ აი ჩემი და მე ვარ ეს არის ხოდ ეს არის მართალი რელიგია ყველა ამას ამოსაწახაროდ და აი ეკლესია ეწინააღმდეგება იოგას როგორც ასეთი ახლა მე სხვათაშორის მინდა ხშირად მეკითხები ან ეს თუ ქრისტიანი თუ ხარ ისევ და ხوار გითქმე და რაღაც არა ნუ არავის ნაკლები ქრისტიანი არ ვარ იმიტომ რომ იქ მაგალითად ეკლესიაში ყოველდღე არ დავდივარ და პარაკლისებს არ ვიხდი და რაღაცა ღმერთთან ურთიერთობა და იესოსთან ურთიერთობა ჩემთვის ქრისტიანობა და რა თქმა უნდა სამწუხაროა რომ აი არ აქვს იმის საშუალება რომ ეს რაღაცნაირად გავაერთიანოთ რა ეს ხო არა სავალდებულო რომ ეკლესიაში შევიდე და ეს ყველაფერი შევიტანოთ და ხალხს მიცეთ იმის საშუალება რომ ფიზიკურად გავითარდეს არ შევეწინააღმდეგო მაგრამ არ ხდება და თვითონ ეკლესიას ქრისტიანობას არ აქვს არა მარტო ქრისტიანობას ბევრ რელიგიას ეს არ აქვს კულტურაში არ არის ამის შემოტანა იული არ არის ფიზიკური შემოტანა უბრალოდ ასე რომ აი ეხლა ვიღოთ და ქრისტიანობა ფიზიკურად არ არის და მინდა ვთქვა რომ მახსოვს აშრამიდან მეგობრებმა დამპატიჟა ჰინდუ აშრამში იოგების აშრამში ვიყავი და მეგობრებმა დამპატიჟა ბუდისტურ აშრამში ხო და აი თითქოს დიდად არ გასხოდება რა ეს სხვათაშორის აი ინდუიზმი და იოგას ზემო საფეხური უკვე აი და ბუდიზმი ერთი და იგივე ანუტარა ტანტრა აი იგივეა რა აი ზემო საფეხური და კიდევ არ გასხოდება უბრალოდ ახლა ბუდიზმი აქ მისი სხვა მიდგომა აქვს ინდუიზმში რომ ბევრი ღმერთებია ბუდიზმში საერთოდ არ არის ღმერთი მაგალითად და ბევრი სხვაობები აქვს
ამ ეპიზოდში რო ვიყავი მონასტერში რო ვიყავი, აი ისეთი სხვაობა მომხდა თვალებში რა. აი როგორი სიმშვიდე იყო და აი როგორი თავისუფლება და აი ნატურალურობა და აი authenticity როგორ აქართულა აუთენტურობა. აი ესეთი რო შემხდა და აი ესეთი სიმშვიდე, აი როგორი მომეწონა და მაგრამ აი ცეცხლი არა რა იოგებს პირველ როდგას იოგის საცანგზე რო შეხვიდი აქ დილა იხსნება იქ მედიტაცია რო შეხვიდი ხედავ რომ იოგის ის ძლიერი სახეთ ჩამოყალიბული ბუდიზმს არა აქვს ეს რა უფრო გაყვითრებული სახე უფრო ესეთი იმიტომ ხო არა რომ აი ფიზიკური ასპექტი არ არის ბუდიზმში მაინც და არ არის საერთოდ ფაქტიურად არ არის ხო არ რაღაცებს აკეთება რა ყურადღება არ ექცევა და ბევრი არ აკეთებს მე ჩემი მჩნევია ბუდიზმი უფრო რაღაცა ესე რომ ვთქვათ ზედა ჩაკრებზე არის ორიენტირებული და ცოტა ქვედა ჩაკრები დავიწყებულია არა მარტო ბუდიზმში განსაკუთრებით ხო ნუ ქრისტიანებს არ მინდა ახლა რომ ვილაპარაკო რა ახლა ჩემი რელიგია და ძალიან მიყვარს და რაღაცა და ახლა რაღაც ნეგატიურად არ მინდა თქვა მაგრამ რა თქმა უნდა ეხაც ეთყობა რომ არ არის გონებაზე ასე ვთქვათ პირდაპირ მუშაობა არ არის გონებაზე ის ახლა ფიზიკურად როგორ შეფეს ფაქტორად გონებაზეც მიდის მუშაობა ყურადღება იზრდება რატო არ გინდოდა სულიერება რა იყო მაგის მიზეზი აი რაღაც მეშინოდა ალბათ ეს ისევ ქრისტიანული არ მინდა ისევ ქრისტიანობას დავაბრალო მაგრამ აი რაღაც ეს მიტყდებოდა რა ეს რაღაცა და რაღაცები მე ვთქვა ეხლაც მახსოვს როგორ გაეცინა ხო არ არისო ბაზარიო რა თქმა უნდა ძალიან სწორად მომიგდა მასწავლებლის ხუთაშორის მაინც არ მომეწონა ხუთაშორის გავუშვი რომ მითხრა რომ ასე რბილად მითხრა, მაგრამ მაინც არ მომეწონა, ეს ღვინოზე ვარ უნდა თქვა, მოსაწევზე ვარ უნდა თქვა. და ამაზე ეს მეგობრები ჩამოგეცილება, ეს ხორცი შედაგში და რაღაცა თავიდანვე გამაფრთხილა რა, სად მიდიხარ რა. ხო, ახლა მაგით ჩემთვის არ არის მეთქი და გავუშვი. ხო, პრინციპში მესმის რა, თავიდან მეც მქონდა ეგ მომენტები, რომ აი აუმე ხა ერთ-ერთი მთავარი პრაქტიკა არის ხო იოგაში და აი მაგის თქმის მწვენოდა, რომ მე თქვა რასი ფიქრებს ხალხი და ხო არის ასეთი რაღაცა. ეს მომენტები იყო და მე რიტუალებსაც რომ შევესწარი, ვატარებდნენ რაღაც იოგურ რიტუალებს და მომიწია იქ ყოფნა. რაღაც ცოტა ის მქონდა უხერხულობის მომენტი, რომ ეხა რამე რელიგიურ სექტაში ხوار მეთვები, რატო არ დება ეს რიტუალები, მაგრამ მე ხვდები რომ რაღაც ამ რიტუალსაც რაღაც ტექნიკური დანიშნულება აქვს და არ არის მარტო რიტუალისტვის და რაღაც მხრივ მე მივხვდი იმას, რომ თუ მე რაღაცის მეშინია, ესე იგი ჩემი თავის ნდობა არ მაქვს, ხო? მე მეშინია იმის, რომ რაღაცის ზეგავლენის ქვეშ მოვხდები. ამის იმიტომ მეშინია, რომ მე არ მჯერა ჩემი თავის და მე დავიჯერე ჩემი თავის და მეთქი მოდი არ შემეშინდება არაფრის და მონაწილეობას მივიღებ ისე, რომ მივიღებ რისი მიღებაც მჭირდება, თუ ეს მე მჭირდება განვითარებისთვის და მე ესეთი რაღაცაზე ჩამოვყალიბდი ჩემ თავთან, რომ მოკლედ აი ღმერთისკენ რასაც მივყავარ, ყველაფერს გამოვიყენებ მეთქი, რაც არ უნდა იყოს. აი უკომპრომისოდ მივიდივარ, არ მაინტერესებს რომელი რელიგია, რომელი სწავლება, აი ჩემში შინაგანად ხო ვიცი მე ღმერთთან მაახლოვებს თუ პირიქით და მორჩა და მაგის მერე უფრო რაღაც ესეთი გათავისუფლდი რაღაცნაირად. ხო რა, ცოტა შორის რაღაც ეტაპი მოვა ეტაპი ეს აღარ დაგჭირდება. ხო ჩვენ ხო ეტაპი ეს ხო არ არის რომ იოგაში მოდი და ერთი და იგივე საკეთებ მთელი ცხოვრება. არის იზრდები გონება, ცნობიერება იზრდება, სხეული იცვლება, ეს ყველაფერი იცვლება, სიბრძნე მოდის და რაღაც მომენტები აღარ დაგჭირდება. ეს რიტუალი რაღაცისთვის საჭირო რა თქმა უნდა. ხა მე რომ სიტყვაზე თქვა იგივე შივა ვახსენე, შივას გამხედავ იმ ძალას, რაღაც ძალას, ახლა ისე დატუმჭირდება ის რომ მიდევს რომ თუ მინდა რაღაც როგორც ვახსენე რაღაც გავიარო რაღაც ეტაპი შივაში ვხედავ ამ ძალას სიტყვაზე. მაგრამ მოვა მომენტი რომ ეს აღარ დაგჭირდება, ეს უკვე შინაგანად ხდება, ჩვევაში გადადის ეს ყველაფერი. ეს რიტუალი რა თქმა უნდა რიტუალად ჩვება სხვისთვის, მაგრამ შენ ეს ეტაპი გაიარე. და ეს მოდის ეს უკვე რო ვახსენე ანტარა რომ იქ უკვე შენ არც რიტუალი არ გინდა და არც რელიგია არ გინდა და არც წიგნიც არ გინდა რა იქ უკვე ხარ უკვე იმ მდგომარეობაში როცა იცი ქვეცნობიერად სულს მიყვები კეთილი საქართველოსთან ხო არა გაქვს რამე გეგმები დაბრუნებას ხო არა პირობ ცოდნის ჩამოტანას ამენაირად ძალიან დიდი სურვილი როგორ არ მაქვს ახლა ჩასული ვიყავი ვიყურებოდი ძალიან დიდი სურვილი მაქვს
მაგრამ აი როგორ თქვა მოკლედ ესეთი რაღაცაა რომ ფოტოშურის ძალიან ბევრი რაღაცაც დავგეგმე შინაგანი ძალა მაკლია ან რაღაცა არ მიდის ისე როგორც გეგმავ არ მიდის რაღაცა ცხოვრება მის გზას მაჩვენებს რამდენიმე ვახსენე შეცდომა მაქვს დაშვებული სერიოზული მუხლიც დამეხრია ბუდიშიც მომეხრია მიტერია ვისაც ვაწყენია რა თქმა უნდა ხო და ხედავ რომ ალბათ რაღაცას კარმულად გავდივარ რაღაცაზე შეიძლება ვიხდი სამაგიეროს ან როგორ თქვა ესე იგი და უფრო ვცდილობ რასაც ზემოდან მეუბნებიან ის ვიგრძნო და ვაკეთო აი ეხლა მაგალითად დეკემბერში სამუშაო უნდა დამეწყო რაღაც პაუზას ვაკეთებდი სწავლებისგან ვიგრძენი რომ ცოტა დავაპაუზო მეთქი და რაღაცა სხვა სფეროში გადავიდე მეთქი დეკემბერში დამეწყო და რატომღაც გადაიდო აი ახალი წლის მერე აი მე კიდე ერთი გადაიდო ანუ არ მეწინააღმდეგები ახლა ამას მე ჩემი მხრიდან რაც საჭირო მას ვაკეთებ აი რასაც ცხოვრება რაღაცაც მოიტანს იმას იღებ ჩემ საქართველოსაც ეხება აი სიამოვნებით რაღაც სკოლა რო გაიხსნას და ხო წავიდე ახლა მე საუბრობ რომ მე რო არ გავხსნას სხვისი გახსნის სკოლა იყოს რო წავიდე და რაღაც ჩემი წვლილი შევიტანო რა თქმა უნდა მაგის საშუალება თუ მექნება ბედნიერი ვიქნები ძალიან კარგი იქნება იმედი მაქვს რომ რაღაცა საქართველოს აი ეს კაფანტული შვილები ვინც ხავს უფრო გამდიდრებულები და უბრუნდებიან და შევძლებთ რაღაცა ისეთი ხუდრო მშვიდი კუნძულის აშენებას ამ ველურ სოფლიოში ამიტომ რომ პატარა ქვეყანა გვაქვს და მას ხშირად ვიმეორებ ხოლმე რომ უფრო ადვილია ამ პატარა ქვეყანაში რაღაცა ცვლილებების განხორციელება ვიდრე თუნდაც დიდ ქვეყანაში მადლობა ძალიან დიდი და შენიც წარმატებები გამიხარ და შენი გაცნობა